დილომში დობის. დილომში დობისა დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში. სოფლად მცხოვრები ქალების ინფორმირებისა და გაძლიერების მიზნით გაეროს სულსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის, გაეროს განვითარების პროგრამის, გაეროს მოსახლეობის ფონდისა და ლიბერტი ბანკის ერთობლივი ინიციატივით რეგიონებში თემატური შეხვედრები გრძელდება. ტრეინინგებზე ქალთა უფლებების გენდერული თანასწორობის, რეპროდუქციული ჯანმრთელობის, სათემო მონაწილეობისა და ქალთა ეკონომიკური გაძლიერების შესახებ მიეწოდებოდათ ინფორმაცია, რაც მათ სამრეწარმეო საქმიანობაში დაეხმარება. ერთი დღეც გამარგვა, რომ დააგვიანო, შემდეგ მოსავალზე აუცილებლად აისახება. არ მოვა ის ხარისხი და ის რაოდენობა. უკვე 5 წელია ნაირა ბოლქვაძის ყოველი დღე სათბურში მუშაობით იწყება. 34 წლის მეურნეს, სამ სათბურში 10 სახეობის ბოსტნეული მოხავს და წლის განმავლობაში 4-ჯერ იღებს მოსავალს. სასათბურო მეურნეობის მოწყობა საკუთარი ძალებით დაიწყო და გრანტების დახმარებით განავითარა. ახლა უკვე გამოცდილებას სხვებს უზიარებს. უცებ მოვიფიქრე, რაც ფონტასაში გავწერიანდით და ქალები უკვე ტრენინგებს ვესწრებოდით, როგორ გვექცია ჩვენი საქმე ბიზნესად. მნიშვნელოვანია ხელშეწყობა, ცოდნა აუცილებელია და საქმისადმი, აი საქმის სიყვარული. საქმისადმი სიყვარულმა და სურვილმა ბიზნესი ეკეთებინათ საწყის ეტაპზე 9 ქალი გააერთიანა. დღეს კი სოფელ მარადისში 30 ქალი მეწარმეა. დაინტერესებასთან ერთად იმატა დონორი ორგანიზაციების რიცხვმა. დროთა განმავლობაში ნაირა ბოლქვაძის მეურნეობა ცოდნის გაღრმავების ადგილად იქცა. ინტერესი გაჩნდა ახალგაზრდებშიც. წამოვიდა სხვადასხვა ორგანიზაციები, ვისწავლეთ უკვე როგორ დაუკავშირდებოდით. ფაო შემოვიდა, ფერმერთა ასოციაცია შემოვიდა, ძალიან ბევრი ორგანიზაცია, დეკორატიული მცენარეების წარმოებათა ასოციაცია შემოვიდა და უკვე ჩავერთეთ აქტიურად ქალები. ლიბერტი ბანკსა და მარადისის მცხოვრებლებს შორის ორმხრივი თანამშრომლობის შესაძლებლობაც მას შემდეგ გაჩნდა, რაც სოფლად მცხოვრებმა ქალებმა სამეწარმეო საქმიანობა დაიწყეს. ჩვენი ქალები ზოგადად არაფერ ახალზე უარს არ ვამბობთ. მაგასთან დაკავშირებით ლიბერტი ბანკსაც ყველაფერზე დავთანხმდით, თავისი პროექტების განხორციელებაშიც დავეხმარებით და ჩვენ დაგვეხმარება წინსვლაში. სოფლის ცენტრში მდებარე ეს შენობა წლების წინ საწყობი იყო. ამჟამად კი ტრენინგებს მასპინძლობს. უკვე მესამე წელია გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია მოსახლეობის ფონდთან და ლიბერტი ბანკთან ერთად. სოფლად მცხოვრები ქალებისთვის თემატურ დისკუსიებს ატარებს. მათ შორის მსჯელობენ ფინანსური რესურსების მოძიების გზებზე. ლიბერტი ბანკის ახალი სტრატეგია არის ახალი ლიბერტი, ახალი ცხოვრებისთვის. შესაბამისად, ამ სტრატეგიის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ მომხმარებლებთან და ჩვენ პოტენციურ მომხმარებთან კიდევ უფრო ახლოს მივიდეთ. დარწმუნებული ვარ, ამ შეხვედრებით მათი ფინანსური ცოდნა და განათლება კიდევ უფრო მეტად აიწევს და შესაბამისად უკვე ლიბერტი ბანკი და აღნიშნული ქალბატონები ერთობლივად საკმაოდ საინტერესო პროექტებს განახორციელებენ და განავითარებენ თავის ბიზნესებს. ქალების გაძლიერების პროექტი მხოლოდ ეკონომიკურ განვითარებას არ გულისხმობს. ეცნობიან ინფორმაციას გენდერის, რეპროდუქციული ჯანმრთელობის და ქალთა უფლებების საკითხებზე. მრავალი წელია ჩვენ საქართველოში ვმუშაობთ გენდერული თანასწორობის მიმართულებით და რეპროდუქციული ჯანმრთელობა რასაკვირველია ასევე გახლავთ ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი და მოხარული ვართ, რომ მოგვეცა საშუალება მივწვდეთ არაერთ ქალს საქართველოს რეგიონებში ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ვფიქრობთ, რომ ეს არის ამოსავალი წერტილი იმისთვის, რომ თითოეული მათგანის ცხოვრება გაუმჯობესდეს და მათ კიდევ უფრო წინ წაიწიონ თავიანთ საქმიანობას. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ მარადისში სხვადასხვა ორგანიზაციის მხრიდან უკვე 25 პროექტი დაფინანსდა. უახლოეს მომავალში სოფელს კიდევ 10 სასათბურე მეურნეობა შეემატება.